Да, обязательно. Да, обязательно. Да. Зима, хочу сказать, и попить. Да, готовил за него. Когда у меня была, я да. очень думаю, много чего хорошего. Ну что, это, так сказать, შენაგან საქმეთა სამინისტროს 112 დეპარტამენტს ოფიციალური ვიზიტით ეწვიმდნენ სოფხეთის რესპუბლიკის პოლიციის წარმომადგენლები. სრულმა დაათვალიერეს კონცენტრი და ადგილზევე გაეცნენ სამსახურის მუშაობის სპეციფიკას. ჩვენ სტუმრებს გავაცანით სამსახურში განხორციელებული ცვლილებები და ვისაუბრებთ სამომავლო გეგმებზე. აგრეთვე ვისაუბრეთ ორ ქვეყნის შესაბამის სამსახურებს შორის ურთიერთობის გაღრმავების საკითხებზე.